ჩამოთვალეთ ტოპათი ყველაზე მაღალანაზღაურებადი NBA-ის კალათბურთელი. პირველი სტეფ კარი უწველი. კი, სტეფ კარი პირველზეა 59.6 მილიონით. ჯეიმსი. არა, ლებრონ ჯეიმსი არ არის ათეულში. ანტეტოკუმპო. ანტეტოკუმპო არის მეხუთე ადგილზე 54.1 მილიონით. დურანტი. დურანტი არის მეოთხეზე 54.7. დონჩიჩი. დონჩიჩი არის მეექვსეზე, მასაც 54.1 მილიონი აქვს ხელფასი. მეშვიდე, მერვე და მეცხრე ადგილზეც იგივე ხელფასი აქვს, რაც დონჩიჩს და ანტეტოკუმპოს. ჯოკიჩი. კი, იოკიჩი არის მესამეზე 55.2. ენტონი დეივისი. ენტონი დეივისი არის მერვეზე 54.1 მილიონი მასაც. ჰარდენი. ჰარდენი არ არის. კაი, გადავიდეთ მეორე ადგილზე, ვინც არის, დაგეხმარებით, მინიშევას მოგცემთ, ფილადელფიაში თამაშობს. აი ემბიდი. კი, ემბიდია სწორი. 55.2 მილიონი აქვს ხელფასი ამ ადამიანს. შემდეგი Golden State-ში თამაშობს ახლა, მაგრამ Chicago Bulls-თან უფრო ასოცირდებოდა თავის დროზე. ჯიმი ბატლერი. კი, სწორია. ეგ არის 54.1 მილიონი აქვს ჯიმი ბატლერს. დარჩათ მეცხრე და მეათე ადგილები. გეტყვით პირდაპირ გუნდს, რომელშიც თამაშობს. ბოსტონი. ჯეისონ ტეიტუმი. კი,